Eurocavșiris, Europa, Saris, Sakartvelos, Mosahleobis, absolutul umravlesobis, Survili, Tacirovari, Garkovli, Irobebis, Sesruleba, Romelit, Sakartvelos, Dams Gavseps, Damia Hluobis, Democratis, Im Standard, Eptar, Romelis, Matarebelis, Dres Eurocavșiri. Tormet Punctiani, Mothone, Romelis, Eurocavșirma, Irobat Samoukena, Sakartvelos, Im Statusom Iros, candidate statusi, Faktobrivat, Tormet Ive Puncti, Mas Piradat Hleba. Irvelive puncte are de oligarhizație, de sacartolul și cartul mă oțineam, am dat am care sunt oligarhiul și martorul obi sistema. Nu, ei sunt iagmucne, ei se vitare bășirom, faptul că ei sunt tari tavis de montaji unde gana horțelon, ei mi s-a twistrom, da, acum copilul în Europa și ris mothone. Când ai moi gone să se tira gățaro, rat unna arna hobdne, ni sunt ira gavagetot. Aba reau să rasuna a ketebdne. Am sistemit, ce în veras dros, verți Europa și ris, ce vreau să vreau să vreau საერთოდ საფრთხეში ექნება ქვეყნის რეალურად არსებობას, როგორც სუვერენული სახელმწიფოს არსებობა. ევროკავშირისგან გამიჯვნა და მისგან გაქცევა ფაქტობრივად დღევანდელი არაფორმალური მართველის და ამ ოლიგარქიული სისტემის გადარჩენის ერთადერთი საშუალებაა. მას არანაირი უნარი და შანსიც კი არ ექნება ევროკავშირის პირობებში იარსებოს. ამიტომ ბუნებრივი მგონია მათი თვითგარდაშენის ინსტინქტიც არის ანტიევროპული განცხადებები, სრული სიცრუე, დემაგოგია, დეზინფორმაცია მოსახლეობის და აი ის რიტორიკა, რომელსაც ეს არა მარტო რიტორიკულ დონეზე, უკვე კონკრეტული პოლიტიკური ნაბიჯების დონეზე ეს თავრობა აწარმოებს. ევროკავშირი არის ერთადერთი გადარჩენის საშუალება დღეს საქართველოსთვის. ქართული საზოგადოების ამოცანა იქნება მაქსიმალურად გააცნობიეროს არსებული საფრთხეები და თავისი პროტესტი გამოხატოს, არ მისცეს საშუალება იმისა დღევანდელ ხელისუფლებას, რომ მან კიდევ ერთხელ თავს მოახვიოს აი ეს მართლაც რუსული კანონმდებლობა დამახასიათებელი ტოტალიტარული რეჟიმებისათვის. უბრალოდ ქართულ საზოგადოებას სხვა არჩევანი და სიმშვიდის უფლება არ აქვს. Მან უნდა თვითონვე უშველოს ქვეყანას და არ მისცეს დღევანდელ ხელისუფლებას იმისი საშუალება, რომ მან ქვეყანას მოუსპოს მომავალი.